დავუშვებს ყველას მოგესალმებით ბატონო ანუ ჩვენს ტელემაყურებელს ფოტოები გაქვს დიკა რავიც მოდით ერთად ნახოთ და შევაფასოთ რა კი მაინტერესებს დავიწყოთ ხო შეგვიძლია ნუ ერთი ასეთი ნარმანია დაიჭერს ოქროს თევს ვა ოქროს თევს დაიჭერს და ნუ ტრადიციულად ახ სურვილი ხო რა რა გინდა ვამწეს რა გინდა მეთხარ მერად დამაბრუნეო თბილისის მერად ამოხედ ამ თევს ვიდრე ნამოსი არ გაქო პავლოვზე დამიჭირე გუბეში და კიდე თბილისის მერობის კენი პავლოვზე როს კუჩაზე ბიზნეს გამოიცხა ბიზნესთან მიდის ანგელოზი და რასაც ბატონო ბიზნეო თქვენი დრო დადგაო და უნდა წაგიყვანოთ მეიცორი შეგენაცვალე არ ცალია საქმეები მაქო და ცოტა უნდა გადავდოთ ეგ საქმეო და მაცადე ცოტა ხმ აი წავა ისე გამოხდა ხანი მოვიდა ისევე ეს ანგელოზი თქვენი დრო დადგაო და უნდა წაგიყვანოთ ჯანცალია ახლა საქმე მოგი მიწები მაქვს საყიდელი ხეები გადასარგავი დავრბი ვარ აკეთე კიდო და ახლა შეგენაცვალე არ ცალია ცოტა ხანი კაი წავა და მოვიდა მესამეთ მესამეთ და შო ეს ანგელოზი არ მაინტერესებს რა ახლა მე ჩემი დრო არ დამდგარა და ისო და უნდა წაგიყვანო უნდა წაგიყვანო ახლა მომისმინე შეიძლება გიდადგა ჩემი დრო შე რო არ მუშაობ ანგელოზი და თუ იცი შე ხომო აღარ მუშაობს. აა კარგი, შემდეგი ასეთი აღმოჩენებული ძეგლი დიღომში ისეთ ყველა დგას ასე. აღმოჩენებული ძეგლი დგას ასე და ვიღაცა კაცმა შეამჩნია და ბატონო დავითო. ამ ძეგლს აღვნებ. ასე რატომ დგახარდო? ნარმანდიას უყურებ მართლა ხოცები და დაუკაგარდო. მართლა ხომიდი. მართლა ხომიდი. კაცი ჭამიები დაიჭერენ პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლებს. ხო, კანიბალები და ისე შერეკავენ ერთ დიდ საპატიმროში და რიგრიგობით გამოყავთ და მიირთმევენ. გამოყავთ რიგრიგობით და ბოლოს გამოიყვანეს აბაშიშვილი. ადმინისტრაციის უფროსი. ადმინისტრაციის უფროსი გამოიყვანეს ბოლოს აბაშიშვილი და მიუყვანეს ბელად. ხო, გაცოპტა ეს ბელად. ეს შეგიჭამია, თუ გადა რაღაც მომიწრეთ, მარტო ზვალი ვაქავ და წინა. ბატონი მეჭიაური და ბატონი ხუცნაშვილი მიდიან. იუყებიან რაღაცა ტყის ბილიკს ასე და წინ განმოუხდა 9000 გველეშაპი. ხო. მეჭიაური ეუბნება გუცნაშვილს აბაშენიციო. აბაშენიცი ზაგარიაში შენ უნდა ბიშველო აკრავო. ვაშკაცურად როგორაც იციო. მიდიო და დააყრევი ეს თავებიო ამ გველეშაპს. და გახედა გუცნაშვილი. თელი ზღორება წარაგუას მიზაგი და ახლა გავხდი რა ინდი და ვაშკაცურად. გველეშაპის დაყვანა. შემდეგი ასეთი მერის ახლად განთავისუფლებულ თანამშრომელს ხო ახალი განთავისუფლებულია მერიდან თანამშრომელი გარდაეცვალა ბაბუა და ბატონმა კახიგალაძემ დააფასა და მივიდა სამძიმარზე და როგორც კი დაინახა მან დაიწყო ტირელი ახლა ახლად განთავისუფლებულმა ყოფილმა მერის თანამშრომელმა ანუ და მობძანდით ბატონო კახი მობძანდით ასე ბაბუა შემა შემი განთავისუფლების ამბავი რო გაიგო ნერვიულობას ვერ გაუძლო და გარდაიცვალა და იქნება აღმადგინოთ სამსახურში რომ იმ ქვეყნად მაინც გავახაროთ ცხონებული რა აი მე დიდი ბოდიშიო არ გამო არანაირად ახლა კახიობნე არ გამოვეგა ბატონო კახი ჩვენ ჯალახანიები კი ვართ მაგრამ სამტრედიაში ვართ გაზდილი დაბადებული ჩვენი мама papa იქ ცხოვრობდა და იქნება რამენაირად მოგ აი მე დიდი ბოდიში არ გამოვა ეგ გამავა ვერა მობზადეთ ბატონო კახი ერთი წუთი მიცვალებულს მაინც დახედეთ რამე განსაკუთრებულს ვერ ამჩნევთ რას უნდა ამჩნევთ ეს განსაკუთრებულ ბევრი გინახავთ 105 წლის კაცი მილანით რომ მაიკით რომ იწმეს კუბოში მილანის და კიდევ ერთი ასეთი თუ შეიძლება კაც შეისწრებს საყვარელთან ქმარი ხო ანუ ხალთან არის და შემოვარდება ამ დროს მისი ქმარი დაადგება თავზე და ამ კაცმა რა წიხლი ფანჯარას გადახტ აივანზე მე აძრამ სახაზრო კრიბი და ავიდა სახლის სახურავზე და დახტა სააკაშვილი მის ეხება
რასაგეთებ კაცო აგან ასე იყო ბატონო მიხელო საყვარელთან ვიყავი ქმარი დამადგაო თავზე და გამოვიქეცი და კიდე გაოცებული სახე რატო გაქვს მე გაოცებული სახე ხო მე საყვარელთან ვიყავი და ქმარი დამადგა აი მარა შერვისთან იყავი ამნაირად მთელი უკრაინის პრეზიდენტზე რო გადგას თავზეა დაახტეს ძალიან მაგარი ბატონო მადლობა ანეკდოტების თქვენი და სულ კარგა ბატონო.